კალა, 5 წამში ჩამოთვალე მექსიკური გუნდები. ტიგრესი, დრო. რთულია ეს უცბად. ამერიკა, პუმასი, ტოლუკა, პაჩუკა. პაჩუკა გამახსენდა, მასატლანი, მონტერეი. ანდრო, შენ მოგიწია ასეთი თემა. მე მომსვლოდა ეგ. 5 წამში უნდა ჩამოთვალო ოქტოპუსის ყოფილი სპონსორები. ყოფილი? ის რაღაცა რო გააგდეს და მერე გააშავეს და აუ ამ ის რა იყო ის? მთელმა YouTube-მა რო იმას. მეც არ მახსოვს ახლა. რაღაცა ცუდად რომ მოიქცნენ. ნოვატორი? ნოვატორი. აი მაგას ვიხსენებდი და მერე ვეღარ. ოქტოპუსის ყოფილი სპონსორები. მეც ვერ ჩამოთვლი მაგას შეშე ნოვატორი და ყოფილი ძალიან ეხლანდელი რატო არ მოიქცნენ? კაბისა, ხო, კაბისა მესამე? შენი სპონსორი რო გეწერა ინდიგო. აა, ინდიგო ხო. აა, ლამბორგინის ყავა იყო კიდე. ბიჭო, ეხლანდელი სპონსორები რატო არ იყო? კიდე შანსი მქონდა. შეუძლებელია მე რო გამი მექსიკური კლუბები და ოქტოპუსი ყოფილი. ნოვატორი. კატო, კარგი. 20 წელია გვადალახარა არ მithქვამს დაჟე მგონი. 5 წამში ჩამოთვალე სამი ქართული ფილმი. შენ ბიჭო, შიგ ხო არა გაქვს რა გამიხურე საქმე. ცისფერი მთები, სიყვარული ყველას უნდა, სიყვარული ვენახში. საღოლ ძმაო. მოვასწარი. ჩავთვალეთ. მოვასწარი უსინდისო იყო. მას რომ. შენ შიგ ხო არა გაქვს თქო მოვასწარი დაჟე და რა რა არ მოგეწონა შენ? არ ითვლება. არ ითვლება. ბევრად მარტივია. მე არ ბევრად ყველას ისევ 0-0 ქულა აქვს. არა, უცებ შეიძლება ეგ ვერ ტატოს არა აქვს ერთი ქულა. მე აქვს, მაქვს. არ ითვლება. რა არ დათვლება, მოვასწარი, უყურებდი აქ შეჭემა. მართლა მოვასწარი. გასული არ იყო. ერთი ქულა ბატონო ვახტანგს მე მგონი რომ ჟიურის შეურაცხყოფისთვის თქვენ შიგ ხო აი, არ გაქვთ, ეგ შეიძლება, დისკვალიფიკაცია შეიძლება. კარგი ტრაკი მიგინებინა. აი ნახე კი ბატონო, დაგეთანხმებოდით მეც, ჟიურისთვის შეურაცხყოფა მიყენებინა, მაგრამ ჟიურისთვის მე შეურაცხყოფა არ მიყენებია. მე მივაყენე შეურაცხყოფა წამყვანს. სხვა რაღაცაა. ჟიური არის ლუკა, მე ლუკას არ წამყვანი გაგინებს ეხა კარგი ტრაკი. თქვენ შიგ ხო არ გაქვთ, თქვენობით მიმართეთ? რა თქმა უნდა, მე თქვენობით ვლაპარაკები ბატონო. ცდილობა მაინც რო გამოავლინა. 2.5 ქულა ბატონო ვახტანგ. არა, მიდი, მიდი, გამოუშვი. კალა, ხუთ წამში ჩამოთვალე გუნდები, სადაც ბატისტუტას უთამაშია. ფიორენტინა, რომა, რივერი. ბრავო. ერთი ქულა კალას. მე თვითონ მოვასწარე. უსინდისო იყო მოვასწარე, ვუყურებდი, ხედავდი. ქართულ თემებზეა ძირითადად. ანდრო, ხუთ წამში ჩამოთვალე სამი ქართველი რეპერი. ბანი, ტაჰა, პელე. ქულა. ერთი, მე ვერ ჩამოვთვლიდი მაგალითად. ანუ ვიცი სამივე, მაგრამ ვერ ვიტყვი რა გავჭრი. წინაზე არ გამიმართა. ყოფილი სპონსორები რა პონდიან. სამი. ყოფილი სპონსორი ძალიან ცუდ ყველა ცუდი. შენ მე ქართული რაღაც არ მკითხო ეხლა კიდე თორე ბოზოშვილი ვიყო. სამი ყოფილი სპონსორი. კაბისა, მესამე. არ ვარ ძლიერი აი, ინდიგო რა, იმიტომ. ყოფილი სპონსორი. უცხოური რამე მკითხე შეჩემ მსოფლიოდან რამე მკითხე რა. ყველაფერს ქართულს მეკითხება შეჩემ. ბატონო ვახტანგ, შემდეგი კითხვა თქვენ გადაახდით ამ კითხვას და შემდეგი კითხვა. ხუთ წამში ძალიან გთხოვთ ჩამოთვალოთ იტალიური ლუდები. შიქ. პერონე. პერონე, ხო, ეგ გამახსენდა მეც. მეტი არ ვიცი. ბატონო ვახტანგ, თქვენ ქულა ვერ მოიპოვეთ. რამდენია? პირველი კითხვა რომელიც ის იყო მსოფლიოდან მკითხა შეჩემა. პირველია უსინდისო. რაღაცა რთული იქნება ეხლა. და ის იტალიური ლუდებიო შეჩემ. მიდი. ბატონო კალა. ჩამოთვალე ქართული სოფლებიო წინა ხუთ წამში ჩამოთვალეთ კახეთის სამი ქალაქი. გურჯაანი, ისა რა ქვია, თელავი და ფუ ბლა! სინაღი. დრო. ოპა! აუ რატო გამოღვი? სოფლები არ მკითხო რა კითხო. ანდრო. ყვარელი. ხუთ წამში ჩამოთვალე სამი მეტოქე, ვისაც ილია თოფურიამ მოუგო. ჯერ არ ოლივეირა, ჰოლოვეი და არა პიმბლეტს ჯერ ვერ იმას რა ერქვა ჯოშ ემეტი. ვოლკანოვსკი. ჯოშ ემეტი. ვოლკანოვსკი, აა. ჯოშ ემეტი ვერ გავიხსენე. ბიჭო. მეც ვერ აუ სხვებიც ვიცი. ხო, არდვილი კითხვა ახლა რა. აუ ეს როგორ ვერ ავიღე. ბატონო ვახტანგ, კახეთის ის ვერ ჯოშ ემეტის. ესპანური სტადიონები ბარსას, რეალის და ატლეტიკოს სტადიონების გარდა ნუ ხუთ ესე წამში. ხო. ბენიტო ვილამარინი, სანჩეს პისხუანი, მესტალია. ერთხელ ამასაც აუ ჩაუწყვეთ, ხო? შეჩემა, შენ წინაზე მოვიდიოდი. კარგი. რამდენია? ჩამოთვალე ის ქართული საჭმელი და რაღაცები. 2 1 1 და რამდენამდეა? ბიჭო, აი აი, მე მომეწურება. აა, ოკეი. აუ, აუ, ფედი პიმბლეტის ბრალია, არა ჯერ არ უცემია ეგ საზღარი. ჩელსის, არსენალის და ტოტენჰემის გარდა ლონდონური გუნდები ხუთ წამში. ვესტ ჰემი, აუ, ისა რა ქვია? ჩარლტონი და ბიჭო, ანუ მე არ მახსოვდა რომელი სამი გუნდი მე მგონა რომ ვესტ ჰემზე მილვოლს იტყოდი ეგრევე. ხო, აი სამი. მილვოლი კუინს პარკი, ვოტფორდი. ანდრო ხელაძე შემიძლია გათარიმების ფულემი, ლუტონი. შანსი აქვს. ანდრო ხუთ წამში ჩამოთვალე ფასტ ფუდის კომპანიები. KFC, Burger King-ი, McDonald's. გათანაბრებს რა მეორე გლოვა მაქვს. აუ, კაი რა. ორი მეორე მაქვს მეც. აგითანო. კი, პირველი რეპერები. აუ ილია თოფურიაზე როგორ არა? მაგრამ მე მაგას მე ბევრი მესამე კითხვა, დავაი. მე რო ეხა ფასთ ფუდზე ვერ ამიღო შეკითხვა, ანუ აუ, ლონდონური გუნდები რატო? სირცხვილი იქნება. აუ ბიჭო, ის ტოტენჰემის იმის და იმის გარდა ძალიან დამაბნეველია. მეც ეგეთი რაღაც გითხარ. ხო და ცუდია. მე ბარსელონას კაი, ბატონო ვახტანგ, დიახ. ქართული თემა. დაბა. სამი გუნდი საკალათბურთო სუპერლიგიდან. ორბი, თესეუ და ქუთაისი. ბათუმი. ბათუმი გახდა ჩემპიონი, ხო ეხლა? ბატონო ვახტანგ სამი. ბატონო ვახტანგმა კალათბურთშიც გამოავლინა 53 გუნდს რა რქვა? ვეს. მე მგონი ოთხივე ნახევარფინალზე მე ვთამაშობ. ხო? მართლა? არა? ესე იგი 3 2 1 კალა, ფეხბურთელები, რომლებსაც მსოფლიოს ფინალში აქვთ გოლი გატანილი. გიოტსე, მესი, მბაპე. არა გიოტსე თქვი შეჩემა. პელე გეთქვა. გიოტსე. ტატოს ჯინას. მბაპეც. სანდრო. მოიმზადე, კონცენტრაცია. მარადონა არ ხუთ არის წამში ჩამოთვალე ძაღლის ჯიშები. როტვეილერი, კოკერ სპანიელი და რავი, ნაგაზი. კავკასიური. ნაგაზი ჩაგეთლებოდა მამენტა. ხო? ხო, რავი, ნაგაზია. ხო, მამენტ. არა და ძაღლის ჯიში ხო ნაგაზია რეალურად. ხო, შეფერი არის ჯიში. ხო, მაგრამ კავკასიური არა, კავკასიური კიდევ სხვადასხვა რეგიონების ხო არ და ჯიში ნაგაზია. კავკასიური ნაგაზი. ეს არის ბოლო თემა. ბატონო ვახტანგ. ანუ მე თუ გამოვიცანი ან დროს რისაც იგებ, არა. თორე კალატრაკში გამოვისვით. 3 3 2-ია. კალატრაკში გამოვისვით. დავაი. ავაი. თუ რამეა დამატებითი გაქვს? ვერ მთავრდება. დამატებითი კითხვები შეგვიძლია რომ მე დავამატოთ ერთი. კი. არ გადამწყვეტეთ. დავამთავრებ. დავაი. ბატონო ტატო, დიახ. ხუთ წამში ჩამოთვალეთ ტყემლის ფერები. მწვანე, წითელი, ყვითელი. ეს ესეთი მარტივი კითხვა იყო. ესე წავაგეთ. არა, ვაფშე. უნდა მწვანეს გარდა. მწვანეს გარდა. მწვანეს გარდა არ არსებობს. მაიონეზის ფირმები. წითელი, ღია წითელი, მწვანე, მუქი მწვანე. კახეთის იმაზე სად გავიჭ, ყვარელი როგორ არ გამახსენდა სიღნაღი შეჩი. სიღნაღი. დედოფლის წყარო, დედოფლის წყარო ის არის, რა ქვია, რეგიონალური ცენტრია, მაგრამ ქალაქიც ხო არის? მაიონეზის ფერიო ხალხი გიკომენტარებს მაიონეზის ფერი. არა, არის ეგეთ მაიონეზის. მაიონეზის ბრენდები. ხუთი წამის. მადლობა ანდრო. და ახლა მოусმინოთ დონაციები. დონაციებით წავიკითხოთ.